გარემოს დაცვის მინისტრი შეხვედრებს იმერეთში მართავს. გოგა ხაჩიძე რეგიონის პრობლემებს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ეცნობა. ზესტაფონში მოსახლეობასთან შეხვედრის შემდეგ მინისტრმა მდინარე ყვირილაზე დასრულებული ნაპირის სამაგრი ნაგებობა დაათვალიერა. სამუშაოების შემდეგ მდინარემ კალაპოტი შეიცვალა, რაც წლების განმავლობაში საბავშვო ბაღსა და საცხოვრებელ სახლებს საფრთხეს უქმნიდა. სამუშაოებზე სახელმწიფო ბიუჯეტიდან 350 000 ლარი დაიხარჯა. იმერეთის რეგიონის შემდეგ გარემოს დაცვის მინისტრი შეხვედრებს მოსახლეობასთან უკვე მესტიაში გამართავს. მოსახლეობა ძალიან კარგად ესმის, რა პრობლემები აქვთ და რა არის გასაკეთებელი და რა არის გადასაჭრელი. მთავარი არის ის, რომ ისინი ხვდებიან მათ აქვთ განცდა, ეს განცდა არის აბსოლუტურად რეალური და ობიექტური, რომ უკან კი აღარ მიდივართ, მიდივართ წინ. ყოველწლიურად რაღაცა კეთება, რაღაცა ემატება. აი შემოვიდი სოფელში და ნახეთ, ახალი სტადიონია გაკეთებული, აი წელს საბავშვო ბაღი გადარჩა, ამდენი მოსახლეობა გადარჩა.